რუსთავის წარჩინე ბული მოსწავლეები ოქროსა და ვერცხლის მედლებით დაჯილდოვდნენ ვრცლად რამდენიმე წუთში ქრონიკაში. Არის თუ არა რუსთავის ბაგაბაღების გაერთიანების ფილიალებში ვირუსული ინფექციების გავრცელების მხრივ პრობლემები. Რა გახდა გარდაბნის მუნიციპალიტეტის გამგებლობის კანდიდატების ბრიფინგის ჩაშლის მიზეზი? Საღამომ მშვიდობისა, თქვენ უყურებთ ქრონიკას ხრის ნახევარზე. ახალ ამბებს ამ დროისთვის ლიკა ტურიაშვილი გაგაცნობთ. Საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრი რეგიონებში პედაგოგებთან შეხვედრებს აგრძელებს. Თამარ სანიკიძე და უწყების სხვა წარმომადგენლები გარდაბნის მუნიციპალიტეტის საჯარო სკოლების დირექტორებსა და მასწავლებლებს შეხვდნენ. Შეხვედრის მიზანი მუნიციპალიტეტში განათლების კუთხით არსებული მდგომარეობის გაცნობა იყო. Მინისტრმა პედაგოგებთან საუბრისას სწავლის ხარისხის გაუმჯობესებისა და მოსწავლეებისთვის მოტივაციის ამაღლების მიზნით დაგეგმილ პროექტებზეც გამახვილა ყურადღება. Შეხვედრის ფარგლებში ყველაზე დიდი დრო მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ახალ სქემას დაეთმოდა დეტალურად იქნა განხილული. Სამინისტროში აცხადებენ, რომ შეხვედრები პედაგოგებთან მუდმივ რეჟიმში გრძელდება და საქართველოს ყველა რეგიონს მოიცავს. Ძალიან საინტერესო შეხვედრა იყო, მასწავლებლები ყველანი ჩართულები არიან, მოტივირებულები, მუშაობენ, გაიარეს ის ძირითადი გადამზადების კურსები, რომელიც იგივე სასკოლო შეფასებას და გარდაკვირვების გავლას საჭიროებს. Ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია მათთან ყოველდღიური კომუნიკაცია, რაც შეიძლება მეტი შეხვედრა იმისათვის, რომ საბოლოოდ მივიღოთ ის სისტემა და ის პროდუქტი, რომელიც უზრუნველყოფს ჩვენი მასწავლებლების მდგრად პროფესიულ განვითარებას. Საკითხები იყო ძალიან მნიშვნელოვანი, ამ ტიპის შეხვედრები არის ზოგადად მნიშვნელოვანი პედაგოგებისთვის ძალიან, იმიტომ რომ დაისვა უამრავი კითხვა, ანუ კითხვები ძირითადად ეხებოდა მინისტრთან დაკავშირებით იყო ეს კითხვები დასმული, მასწავლებელთა კარიერული წინსვლისა და პროფესიული განვითარების სქემასთან იყო ძირითადად კითხვები, იყო ინფრასტრუქტურული საკითხები, ასე ვთქვათ, რაც აინტერესებდათ მასწავლებლებს. Ოქროსა და ვერცხლის მედლები რუსთავის წარჩინებული მოსწავლეებისთვის დღეს საჯარო და კერძო სკოლების 2014-15 წლის წარმატებული კურსდამთავრებულები დააჯილდოვეს. Ახალგაზრდების მედლები მხარისა და ქალაქის ხელმძღვანელმა პირებმა და საგანმანათლებლო რესურს ცენტრის წარმომადგენლებმა გადასცეს. 58 მედალი მათთვის, ვინც რუსთავის საჯარო თუ კერძო სკოლები უმაღლეს ქულებზე დაამთავრა. დაჯილდოვების ცერემონიალს რუსთავის 24 საჯარო სკოლა მომასპინძლა. სიგელები გადაეცათ იმ მოსწავლეებსაც, რომლებმაც მონაწილეობა საქართველოს ეროვნულ სასწავლო ოლიმპიადაში მიიღეს და შედეგების მაღალი მაჩვენებელი დააფიქსირეს. Მინდა რომ მიგულოცო ყველა კურსდამთავრებულს ოქროსა და ვერცხლის მედლები, ვინც მიიღეს. Გარდა ამისა, სამოქალაქო განათლების ოლიმპიადაში გამარჯვებულ მოსწავლეებს სტატისტიკის მიხედვით ზრდა გვაქვს, რა თქმა უნდა, რუსთავში შარშან თუ ყავდა 35 მედალოსანი, წელს 58 მედალოსანი ყავს, ხოლო ოლიმპიადაში გამარჯვებული შარშან მხოლოდ 25 იყო, წელს უკვე 71 მოსწავლე ყავს. Გადმოგვცეს ოქროს მედალი სკოლის წარმატებით დამთავრებისთვის. Რა თქმა უნდა, ძალიან მიხარია და იმედი მაქვს, რომ ეს მედალი ბევრი წარმატების მომტანი იყო. Წარჩინებულ მოსწავლეებს მედლები და სიგელები მხარისა და ქალაქის ხელმძღვანელმა პირებმა გადასცეს. Მათი განცხადებით ის ფაქტი, რომ წარჩინებულ კურსდამთავრებულთა რაოდენობა გასულ წელთა შედარებით გაზრდილია, ქალაქის და ქვეყნის უკეთესი მომავლის საწინდარია. ქვემო ქართლში და მთლიანად საქართველოში არის გარკვეული წინსვლა. Da, ეს წინსვლა, როცა 1/13 არის გაზრდილი, როცა ეს იმას ნიშნავს, რომ ბავშვები არიან მეტად მოტივირებული. Ბავშვები არიან მეტად სწორად ორიენტირებული და რაც მთავარია, მუშაობენ უფრო მეტად, იმიტომ რომ დაიჯერეს, რომ ეს რეალურად არის ქვეყნის მომავალი. ესენი არიან ხალხი, რომელიც, თქვათ, 5-10 წლის მერე თავისუფლად შეიძლება ქალაქში გარკვეული პოზიციები დაიკავონ და თავიანთ საქმე გააკეთონ და მე მათ უსურებ წარმატებებს. ეს არის პირველი ნაბიჯი მათი შემდგომ ნაბიჯებს, ანუ უმაღლესში წარმატებულ ჩაბარებას და დამთავრებას. Წარჩინებული მოსწავლეების დაჯილდოვება ტრადიციულად უკვე რამდენიმე წელი ახორციელდება. Გასულ წელს მედლებით ქალაქში 38 მოსწავლე დაჯილდოვდა. Დღეს საკრებულოს ბიუროს მორიგის ხდომა გაიმართა. Ხდომაზე დღისასრიგით გათვალისწინებული 18 საკითხი განიხილეს. Დეპუტატებმა მომხსენებლების მიერ საკითხებთან დაკავშირებით დეტალური ინფორმაცია მიიღეს და შესაბამისი პროცედურების გავლის შემდეგ საკრებულოზე გასატანად დაამტკიცეს. ძირითადი საკითხები, რაზეც ბიუროს წევრებმა იმსჯელეს საიპებში, მუხლობრივ ცვლილებებსა და მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული მიწის ნაკვეთის სარგებლობის უფლებით გადაცემას ეხებოდა. განხილული საკითხები დასამტკიცებლად საკრებულოს ხდომაზე გავა, რომელიც ხვალ არის ჩანიშნული.
Ძირითადად წარმოდგენილი იყო არაკომერციული იურიდიული პირი, ეგრეთ წოდებული აიპებში შიდა მუხლობრივი ცვლილებები და მნიშვნელოვანი საკითხად შეიძლება ჩაითვალოს ქალაქ რუსთავის მუნიციპალიტეტსა და აიპი პირველი ნაბიჯი საქართველოსთვის ურთიერთშეთანხმების საფუძველზე მემორანდუმის გაფორმება. Rusavis bagabaghebis gaertianebis filialebshi virusuli infektsiebis gavrtselebis mkhriu problemebi ar shekmnila. Davadebis tavidan asatsileblad gaertianebis gadatsqvetilebit ianvris tvis mskavsad teberulis tveshi dastreba tavisufali ikneba. Shesabamisad gatsdenili dghebi sapatiot chaitvleba. Am droistvis baghebshi bavshebis raodenoba shedarebit chemtsirebulia rasats davadebis prevensias ukavshireben. Soret aghnishul sakitxtan dakavshirebit khval davadebata kontrolis tsentris mier filialebshi mshoblebistvis da aghsazrdelebistvis დღიანი ტრენინგები ჩატარდება. Წავის შემთხვევა ჯერჯერობით არ დაფიქსირებულა ბაღებში, დღეს გადავამოწმე კიდევ ერთხელ არიან ვირუსით დაავადებული ბავშვები, აღენიშნება ტემპერატურა, მაგრამ ეს ბინაზე მკურნალობას გადიან და სტაციონარულ მკურნალობას და სერიოზული შემთხვევა ჯერჯერობით არ დაფიქსირებულა როსტავში. Cardabnis municipalitetis gamgeblobis kandidatebis briefingi chaishela. Rustavis demokratiuli chartulobis tsentris mier dagegmili shekhvedra dges pirvel saatze unda shemdgariqo, tumtsa kartuli otsnebis kandidati Kocha Jamarauli da natsionaluri mozdraobis kandidati Besik Kakhabrishvili shekhvedraze ar mividnen. Rogorc demokratiuli chartulobis tsentrshi ganatskhades gaugebaria, ratom aris surves kandidatebma mediastan shekhvedra. Mativi informatsiit mzgavsi briefingebi qoveli archevnebis tsin imarteba. Ერთ-ერთი კანდიდატი აცხადებდა, რომ ის არის ავადარის და ვერ მოახერხებს ვერანაირად მოსვლას. ჯამარაული, ეს იყო ქართული ოცნების წარმომადგენელი და მეორე კანდიდატმა სამწუხაროდ რაღაც ვერ დაგეგმა ისე როგორც საჭირო იყო და დაემთხვა ამავდროულად მოქალაქეებთან შეხვედრა იგეგმებოდა და ვერ გადადო ის შეხვედრა. Ეროვნული ვალუტა დოლართან მიმართებით დღეს ისევ გაუფასურდა სავალუტო ჯიხურებში 1 დოლარის შეძენა 2 ლარად და 54 თეთრადაა შესაძლებელი. Კურსი უფრო მაღალია კომერციულ ბანკებში. ვალუტის კურსთან დაკავშირებით დღეს განცხადება გააკეთა ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა გიორგი ქადაგიძემ. მისი თქმით, დისბალანსი სავალუტო შემოდინებებსა და გადინებებს შორის წინა წელთან შედარებით აღმოფხვრილია. შემცირებულია იმპორტი, რაც კურსზე დადებითად მოქმედებს. Inflația are miznobriu მაჩვენებელზე, საქართველოს სტატისტიკის დეპარტამენტის მიხედვით, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ყველაფერი კარგად არის. Რა თქმა უნდა, სამხარულ კალათაში რიგ საქონელზე ფასები მნიშვნელოვნად არის გაზრდილი და ეს განსაკუთრებით ურტყავს და ყველაზე უფრო ტკივნეული არის სოციალურად ყველაზე მოწყვლადი ფენისთვის. Როცა სასწორზე გვაქვს კიდე უფრო მეტი რისკები, შემდგომი ზეწოლის კურსზე ზეწოლასთან დაკავშირებით მოკლევადიან პერიოდში სხვა გამოსავალი შეიძლება არც არსებობდეს და ეს პირველ რიგში არის ფისკალური კონსოლიდაცია და მონეტარული პოლიტიკის განკაცება. Ethnicuri umțiresobebis წარმომადგენელი ამომრჩევლისთვის თანაბარი გარემოს უზრუნველყოფის მიზნით ცესკო შეხვედრებს აგრძელებს. Ცენტრალური საარჩევნო კომისიის წარმომადგენლები გარდაბნის მუნიციპალიტეტის სოფელ კალინინოს მოსახლეობას შეხვდნენ და მათ 28 იანვარს გამგებლის რიგარეში არჩევნების შესახებ ინფორმაცია მიაწოდეს. Ჩატარდა იმიტირებული არჩევნებიც. Შეხვედრები არასაარჩევნო პერიოდში არჩევნების პროცედურებთან დაკავშირებით ეთნიკური უმცირესობების ინფორმირებულობის გაზრდას ისახავს მიზნად. Ცენტრალური საარჩევნო კომისია საინფორმაციო ტიპის შეხვედრებს რამდენიმე რეგიონში კომპაქტურად ჩასახლებულ ეთნიკური უმცირესობების წევრებთან უკვე 3 წელია ატარებს, რათა მათ ჰქონდეთ თანაბარი პირობები და მიიღონ სრული ინფორმაცია. Ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეთნიკური უმცირესობების რეგიონებში არჩევნების კანონმდებლობის სრული დაცვის ჩატარება. Შესაბამისად, დღეს ჩვენ ვატარებთ შეხვედრას ჩვენ სწავლების ცენტრის წარმომადგენლებთან ერთად, როდესაც ამომრჩევლებს ვაწვით ინფორმაციას საარჩევნო პროცედურების შესახებ. დღეს ჩვენთან ცენტრალური საარჩევნო კომისიის წარმომადგენლები იმყოფებიან. წლები ატარდება აქ მსგავსი ღონისძიებები და ჩვენი სურვილია და მოვალეობაც, რომ სწორად განვახორციელოთ ის პროცედურები, რაც ჩვენ გვეკისრება. ქრონიკაში რეკლამის დროა, ეთერში რამდენიმე წუთში სხვა სიახლეებით დაუბრუნდებით. Რა ტენდენცია შეინიშნება უძრავი ქონების ბაზარზე საოფისე და კომერციული ფართების სეგმენტში თემაზე რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ. თქვენ უყურებთ ქრონიკას ხრის ნახევარზე.
Uzravi konebis bazarze saopise da komertsiuli partebis segmentshi pasebis matebis tendentsia ar sheinishneba. Uzravi konebis qidva gaqidvis saagentoebshi atskhadeben rom tsentralur kutchebze saopise partebis dakhiraveba $300-400 aris shesadzlebeli. Rats shekhveba qidva gaqidvas 100 kvadratuli metris saopisian komertsiuli partis ghirebuleba 80000-dan $100000-amde merqeobs. Saqaro reestris eronuli saagentos ofitsialuri monatsemebit ki 2015 წლის დეკემბრის თვეში უძრავი ქონების სარეგისტრაციო ტრანზაქციათა რაოდენობა წინა წლის იმავე თვესთან შედარებით 9.2%-ით გაიზარდა. ქრისტინე ასლამაზაშვილი შეეცადა გაერკვია რა ტენდენცია შეინიშნება ბაზარზე და რამდენად არის მოთხოვნა აღნიშნულ სეგმენტზე. Kalakis ertert centralur kuchaze 40 kvadratuli metri partobis komertsiuli obyekti 600 larat khiravdeba mepatrone mis realizatsias ukve ramdenime tvia tsdilobs tumtsa ushedegot miukhedavad imisa rom komertsiuli da saofise partebis raodenoba kalakshi qovelzliurad izrdeba paralelurad matze motkhovna mtsirdeba es imis fonze rom aghnishnul segmentze pasebis zrdis tendentsia ar sheinishneba da yapi aris ar gadjulebula ar gayatebula ra Da, mă tot nu am de nedaris, zogă, dar am de hania, kira, ept. Ara, visada. Kira, oven, merim, zogi, amușeus, me zogi, amușeus, dar am de nedaris, Da, interesează că ideea pronaclebia ședarebit didi partis comerțiul obiectebze. Aris șemtroie biro de sați investorma comerțiului obiectiram din mețlistina așena, tumța investițiam arga amartlada, mi se realizația vermoa herha. Aris arda pe plus samis. Nu am și 8 sarturi, am zis 8 vechi, am zis 8 kvadraturi, exul. Da, sarturi am și ragers. În Triani, albat, roasi 8 dolari, s-a metat 100 dolari. Da, am de dar imot hona zoga, dar comerțul obiectiv. Hona are, am și într-o așa, fau? Didi Hani, are ța chira webt? Așa ne bitrida. Ram de Nihani, au rodis așa ne te sparti. Albat, oricele, s-a mizul sucan. Da, ar trebui să largă kirabul, ar conia. Ar trebui să largă kirabul, da. Uzravi konebis qidva gaqidvis saagentoebshi atskhadeben rom saopise bazris qvelaze didi natsili dabali klasis segmentze modis anu zvel sabchota droindel shenobebze industriuli danishnulebis partebsa da sachovrebel sakhlebshi gamoqopil binebze mati sashualo pasi $300-ia da shesabamisad am tipis partebze motkhovna shedarebit magali rats shekheba qidva gaqidvas adgilmdebareobis gatvalisinebit 100 kvadratuli metri saopisian komertsiuli partis khirebuleba sashualo 80 Sidan $100000-am de merqeobs. Corpus shenobebtan pirlul satulebzi aris motkhovna, aris magalitad komertsiuli partebi mishenebit gaketebuli arkhitekturuli da damtkitsebuli da uke ro daketili ar funktsioneruz da upidabli gaqidvaze midis daakhlobit 100 kvadrati 100 kvadratze meti uke aghemateba $80000-dan me vitsi ro tsentralul kuchebshi mitis partebi gaiqida 20 kvadrati 35 kvadrati aukcionebze es iqo simboluri fasad $10000 Saqaro reestris eronuli saagentos ofitsialuri monatsemebit 2015 წლის დეკემბრის თვეში უძრავი ქონების სარეგისტრაციო ტრანზაქციათა რაოდენობა წინა წლის იმავე თვესთან შედარებით 9.2%-ით გაიზარდა. მიუხედავად ამისა, უძრავი ქონების ბაზარი აღნიშნულ სეგმენტში როგორც ჩანს წამგებიანი გახდა. რაც შეეხება უცხოეთის სიახლეებს. Sagareo politicii საკითხებში ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენლის ფედერიკა მოგერინის განცხადებით თურქეთი ევროკავშირისგან მალე დევნილთა კრიზისის გადასაწყვეტად 3 მილიარდ ევროს მიიღებს. ფედერიკა მოგერინიმ ეს განცხადება გაფართოებისა და სამეზობლო პოლიტიკის საკითხებში ევროკომისარ იოჰანეს ჰანთან ერთად გააკეთა, რომელიც ანკარაში თურქ მაღალჩინოსნებთან შეხვედრებს მართავს. ჰანის განცხადებით კი ევროკავშირი ყურადღებით აკვირდება იმ მოვლენებს, თუ რა გავლენას ახდენს თურქეთის მიერ გატარებული ზომები დევნილების ნაკადის შემცირების ძირებაზე, რომლებიც თურქეთის გავლით ევროპისკენ მიემართებიან. Საერთაშორისო სანქციების მოხსნის შემდეგ ირანი ევროპასთან კონტაქტების აღდგენას განაგრძობს იტალიაში ვიზიტით მყოფმა ირანის პრეზიდენტმა $17 მილიარდი ღირებულების ხელშეკრულებას მოაწერა ხელი. Ორ ქვეყანას შორის თანამშრომლობის სფერო ენერგეტიკასა და ინფრასტრუქტურას მოიცავს. ხელმოწერის შემდეგ პრეზიდენტი როუჰანი იტალიის პრემიერ-მინისტრთან საპახშმოდ გაემართა. Ირანის ლიდერი ვატიკანში რომის პაპსაც შეხვდა.
Ahoj, na chodro Goria Media, mosalud neli chval čuens regionš. Alcași ne-a vărat de uia drisit, ciudi ramit, trameti, gradusi, rinuate, drisit, drisit, minus, sami, ramit, minus, tormeti, kneba. Tmarișii drisit, minus, ciudi ramit, minus, trameti, gradusi, da, pixir de bar, bolniși drisit, erti, gradusi, rinua, ramit, tameti, gradusi, rinua, mosolneli. Mardeuși drisit, ert, gradus, am de gat pe bahari, ramit, minus, ciudi, am de dai, ceas, temperatura, tpilișii drisit, erti, gradusi, sit, bohamit, ati, gradusi, rinua, garda, bași drisit, ori, gradusi, sit, bohamit, ati, gradusi, rinua, holciuesc, calcit, ceas, avea drisit, ori, gradusi, sit, bohamit, ati, gradusi, rinua, kneba. Ასეთ იყო დღევანდელი დღე და ქრონიკა ცხრის ნახევარზე. Მშვიდობიან ღამეს, გისურვებთ და მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით.